საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. მოგესალმებით. ჩვენი საუბრის თემაა თათქარიძეობა. ილია ჭავჭავაძის კაცი ადამიანის მიხედვით. როგორც ვიცით, ილიამ ამ ნაწარმოებში ერის ნაკლოვანებანი წარმოაჩინა. ილიასთვის მწერალი იყო ერთგვარი მკურნალი, რომელსაც დაავადებული საზოგადოებისთვის დიაგნოზი უნდა დაესვა და მისი მორჩენის გზები გამოეძებნა. და მაშინდელი საქართველო მე-19 საუკუნის დროინდელი ილიას წარმოუდგება როგორც დაავადებული, როგორც მომაკვდავი, რომელსაც ჭირდება მკურნალობა. მან ამ მოთხრობაში დახატა პერსონაჟები, რომლებიც არიან უმოძრაონი. უმოძრაობა კიდე, როგორც ვიცით, არის დამღუპველი. მგზავრის წერილებში ეს განსაკუთრებით კარგად წარმოჩნდა. იქ თერგი დახატა ილიამ როგორც მოძრაობის სიმბოლო და თერგს მიმართავს, რომ აბა ცოტა ხანს დადექი, თუ შენი ხმაურიანი მღელვარება არ მიყუჩდეს და თუ შენ არ გადაიქცევი მყრალ გუბედო. მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა არის ქვეყნისთვის ღონისა და სიცოცხლის მიმცემიო. ილია ჭავჭავაძემ ლუარსაბ თათქარიძის ოჯახი დახატა. მთავარი პერსონაჟი ლუარსაბ თათქარიძეა. ამიტომაც მისი ცხოვრების მაგალითზე შეიძლება გამოვიტანოთ დასკვნები და მართლაც არაერთ წერილში, არაერთ მკვლევართან ეს პრობლემა წარმოჩენილია ასეთი სახელით, როგორც თათქარიძეობა. თათქარიძეობა, როგორც გითხარით, როგორც სენი, რომელსაც აქვს გარკვეული ნიშნები. თანაც ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არ არის მხოლოდ მე-19 საუკუნის დროინდელი საქართველოს პრობლემა. ეს არის მარადიული პრობლემა, ადამიანისთვის არის დამახასიათებელი ზოგადად თათქარიძეობა. როცა გავაანალიზებთ, მაშინ ჩვენ შეიძლება საკუთარ თავსაც ჩაუკვირდეთ და ვთქვათ, გვაქვს თუ არა ჩვენს თათქარიძეობის სენი? რაიმე ნიშანი ხომ არა გვაქვს ამისი? თუ აღმოვაჩენთ, რა თქმა უნდა ვიზრუნოთ, რომ სწრაფად მოვიშოროთ, ვიზრუნოთ, რომ ვუმკურნალოთ, ასე ვთქვათ, საკუთარ თავს. როგორც გითხარით, ილია ჭავჭავაძე საზოგადო ჭირზე წერს და საზოგადო ჭირი ეს არის სწორედაც რომ თათქარიძეობა. ილია ჭავჭავაძე ეპიგრაფად წარუმძღვარებს ამ ნაწარმოებს: გონიერ ანდაზას მოყვარეს პირში უძრახეო და მართლაც, რადგან ქართველი ხალხი, ქართველი ერი მისი მოყვარეა, ის პირში მიახლის სიმართლეს. მიახლის, იმიტომ ვამბობთ, რომ მართლაც შეულამაზებლად და შეუფერებლად აღწერს ყოველივეს, რაც მას არ მოსწონს. რა არის თათქარიძეობის სენისთვის დამახასიათებელი? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სიზარმაცე. ლუარსაბ თათქარიძე გამოირჩევა სწორედაც რომ სიზარმაცით. და არა მხოლოდ ლუარსაბი, მისი მეუღლე დარეჯანი და ყველანი, ვის გარშემო არიან, თითქოს მართლაც ატმოსფეროში ტრიალებს ეს სიზარმაცის სენი. სიზარმაცე, რომელიც ყველაფერს ამყაყებს და ცხოვრებას თითქოს ჭაობად გადააქცევს. აი ნახოთ, როგორი არის ლუარსაბის მებატონის სახკარი, რანაირად აღგვიწერს ილია ჭავჭავაძე და როგორ ეტყობა, რომ ამ სახკარის პატრონი მართლაც არის ზარმაცი. სასიმინდი არის ცალთვალა, ესე იგი რაღაცა ნაკლოვანი არის. ერთი უბადრუკი რამ და მგლოვიარი არის. ჩალური დროთა ბრუნისაგან ისია მკერდზე წამოღებული და წამოხრილი, გვერდზე წამოღებული და წამოხრილი, თითქოს გრილოში წამოწოლას აპირებსო, მაგრამ ბებერსავით ნეკრესის ქარის ტკივილებს უეცრად ისე წამოხრილი და დაღრეჯილი შეუკავებიათო. აქ მეტაფორულად წარმოაჩენს, რა თქმა უნდა, როგორი არის ეს ჩალური. ახლანდელს პატრონს არც კი მოსვლია ფიქრად, რომ გაეკეთებინა, ეტყობა რომ ქართველია. ეტყობა რომ ქართველია, ამას ხშირად იმეორებს ილია ჭავჭავაძე. თითქოს ქართველისთვის არის დამახასიათებელი ამგვარი უზრუნველობა, უდარდელობა, მისთვის სულ ერთია, როგორი არის მისი სახკარი. მთავარია, რომ არა შიოდეს და არა ციოდეს. ასეთივე ცუდ მდგომარეობაში არის ჭიშკარი მაგალითად, რომელიც სამხარეს არის ჩამორღვეული და პატრონი არ ფიქრობს მის გაკეთებას. ეს გარეთ ასეთი სამგლოვიარო შესახედი არის თვითონ ეს სახლი, ორსართულიანი ქვითკირის შენობა. ეზოც ასეთივე უწმინდურებით გამოირჩევა. ილია ჭავჭავაძე წელს ისეთი უწმინდური იყო ეზო, როგორც ძველი ჩინოვნიკის გულიო. ძნელა თუ მიაღწევდით სახლამდე, ისე რომ რაიმე ამბრის სურნელება თან აკყოლოდათო. როგორც ვიცით, ილია ჭავჭავაძისთვის მთავარი მხატვრული ხერხი აქ არის ირონია და ირონია აქ ხშირად წარმოგვიდგება
როგორც თავარი საშუალება იმისთვის, რომ დაგვიხატოს პერსონაჟები. ჩვენთვის განსაკუთრებით გამორჩეულია ამ ხერხის კარგად მოხმარების თვალსაზრისით დავით კლდიაშვილი. მისი კომიზმი ყველასთვის ცნობილია. ის კი არა და დავით კლდიაშვილს თავის დროზე ისიც დასწამეს, რომ თავის პერსონაჟებს თითქოს დასცინოდა. მაგრამ ერთ-ერთ საჯარო შეხვედრაზე მწერალმა თქვა, რომ მე არ დავცინი, როდესაც ვდგები მე მაგიდიდან, როდესაც ვდგები მაგიდიდან, სადაც ჩემი ნაწერებია, მე ხშირად თვალებში ცრემლები მაქვსო. ასეთი ცრემლგარეული იუმორი აქვს ილია ჭავჭავაძესაც. არსებობს სხვადასხვანაირი ტიპის კომიზმი, არსებობს სიტუაციური კომიზმი, როდესაც ადამიანები ისეთ ვითარებაში ვარდებიან, ცივდებიან, როდესაც შეუსაბამოდ იქცევიან, ესე იგი ვითარების და შეუსაბამოდ, და ეს რა თქმა უნდა კითხველის სიცილს იწვევს. ან კიდე როდესაც გარკვეული სიტყვები არის ირონიით გამოყენებული. მაგალითად ილია ჭავჭავაძე როდესაც ამას კარგი რამ იყო თავად თათქარძის სახკარი, და როდესაც აგვიწერს, ჩვენ ხედავთ, რომ კარგი რამ კი არ იყო, არამედ ცუდი იყო ეს სახკარი. ის პერსონაჟის სიზარმაცე, რა თქმა უნდა, კარგად არის წარმოჩენილი, როდესაც მის გარეგნობას აღწერს. ის არის უმოძრაო, მისთვის მთავარი არის სმაჭამა, და რა თქმა უნდა, ეს მის გარეგნობაზე ძალიან კარგად აისახება. ამ მშვენიერ სახლში წერს ილია ჭავჭავაძე, და როგორც გითხარით, ეს არ არის მშვენიერი პირიქით, ეს არის საძაგელი შესახედი. თვითონ სახლში იატაკის აგურები არის ამოცვენილი, ისე რომ შეიძლება ფეხიც კი მოგეტეხა თუ შიგ შეხვიდოდი. თან სახლი იყო დაულაგებელი, თითქოს ამ სახლს არ ყავდა დიასახლისი. ერთ კუთხეში იყო შანდალი მიგდებული, მეორეში რაღაც ბალახბულახი, მესამე კუთხეში თევზის ნაჭერი და ასე შემდეგ. ასე რომ თათქარიძეობის სცენია ეს, როდესაც ადამიანი ასეთი ზარმაცია, როდესაც ასეთი მოულელი სახლი და კარი აქვს, ასეთი მოულელი მამული აქვს. თანაც თუ კი მას არანაირი მიზეზი არ აქვს ამისა, მას გააჩნია ქონება, მას ყავს უამრავი ყმა და შეუძლია რომ უკეთესად იცხოვროს. მაგრამ როგორც გითხარით, მისი მთავარი საზრუნავი არის სმაჭამა. ესე იგი, უზომო სმაჭამაც არის სწორედ თათქარიძეობის სცენის გამომხატველი. ნახეთ როგორ აღწერს მის გარეგნობას. დარბაისელის კაცის შეხედულება ჰქონდა მის ბწყინვალებასა. აქაც რა თქმა უნდა, დარბაისელი ეს სიტყვა, ან მისი ბწყინვალება არის ირონიის მომცველი, იმიტომ რომ ის არ არის დარბაისელი და არც ბწყინვალე შესახედაობა არ აქვს. თავი ისეთი მსხვილი, რომ თითქოს იმის სიმძიმეს მორგვივით სქელი კისერი ხრებში ჩაუძვრენიაო. წითელი თურაშაული ვაშლებით, ესე იგი ხაშხაშა ლოყები აქვს. შემდეგ გაბერილი, მეტად გონიერად გადმოგდებული დიდად პატივსაცემი და პატივცემული ღიპი, კოტი და თითები. ერთ სიტყვით, თითქოს კარიკატურული სურათი არის. მაგრამ ჩვენ გუჯერა ილიასი, რომ ლუარსა თათკარიძე აი ესეთი პერსონაჟი შეიძლება რომ რეალობაში არსებულიყო, იმიტომ რომ როგორც ვიცით, მწერლობა ილიასთვის არის სარკე, და ეს მწერლობა ზუსტად ირეკლავს ცხოვრებას. და აქ წერს, რომ სამკაული ადამიანისა, რაც არის სული, აი ამ სხეულში თითქოს გამქრალიყო და არ ჩანდა. და აქ ილია ასე ქილიკობს: ქართველ კაცს არც ქარის შემოტანილი უნდა, არამე არც გატანილი, და ხვთვით მონაბერი სული ქართველმა ნეტავ ქარად ხომ არ მიიღოო. და როდესაც ჩვენ ლუარსაბის ცხოვრებას ვეცნობით, რა თქმა უნდა ვფიქრობთ, რომ სწორედაც რომ ასე მიიღო ლუარსაბმა თაებრივი სული, მისთვის ჩაბერილი როგორც ქარი, იმდენად არ აქცევს ის სულიერ ცხოვრებას ყურადღებას. მისთვის ადამიანი არის ძირგავარდნილი ქვევრი, რომელსაც დღემუდამ უნდა ჩააყარო და ვერასოდეს ვერ აავსო. აი ასეთია მისი ცხოვრებისეული ფილოსოფია. რა თქმა უნდა, ადამიანს ჭირდება ჭამა, მაგრამ როგორც ილია წერს, ეს ადამიანები იმიტომ კი არ ჭამდნენ, რომ ეცხოვრათ, არამედ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის ცხოვრობდნენ, რომ ეჭამათ. და რა თქმა უნდა, ეს არ არის ღვთისთვის მოსაწონი ცხოვრება. და ამიტომაც არის, რომ ლუარსაბ თათქარიძე, მისი ცოლი, მისი ოჯახი მთლიანად, მისი ახლობლები, ნათესავები, ის გლეხკაცობა, რომელიც მას ემსახურება, ყველანი რა თქმა უნდა არისხებენ ღმერთს. თუმცა გულუბრყვილოდ კითხულობს ერთ ეპიზოდში ლუარსაბი: მე რატომ უნდა ვარისხებდე ღმერთსო? ილია ელაპარაკება თავის პერსონაჟსა, ეუბნება: შენ მართალი ხარ, შენ ისე ცხოვრობ ერთი შეხედვით გარეგნულად, უცოდველად, არც კაცი მოგიკლავს, მარხვასაც იცავ, ეკლესიაშიც დადიხარ, მაგრამ ეკლესიაში შენ ისმენ ღვთის ასეთ სიტყვებს: იყავი შენ სრული, როგორც მამა შენი ზეცათა არის სრული, და ერთხელ მაინც ცდილხარ, რომ
ასეთი სისრულისთვის მიგეღწია. შენ ამას არ ცდილხარ. ამიტომაც არის რომ შენ არისხებ ღმერთსო. ლუარსაბი მართალია არანაირ ცოდვას არ ჩადის, მაგრამ არც არანაირ სიკეთეს არ აკეთებს. მისი ცხოვრება არის უმადლო. თათქარიძეობის სენისთვის სწორედ ეს უმადლობაც არის დამახასიათებელი. თუ კი შენ არ აკეთებს სიკეთეს, არ ზრუნავ შენს მოყვარეზე და ზრუნავ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი კუჭის ამოვსებაზე, მაშინ შენ უნდა იფიქრო, რომ ხარ თათქარიძეობის სენით შეპყრობილი. აი სტუმარ მასპინძლობის ტრადიციასაც ნახეთ, როგორ შეცგერის ლუარსაბი. მისთვის არანაირი ტრადიცია თითქოს უკვე ღირებული აღარ არის, რადგან მას ეჯავრება სტუმარი. არა იმიტომ, რომ ვთქვათ, გამასპინძლება არ შეუძლია, არამედ იმიტომ, რომ ჩაცმა ეზარება. ის მთელი დღის განმავლობაში, როგორც ილია წერს, პერანგისა და მისი ამხანაგის ამარა დადიოდა. და რა თქმა უნდა, ილია ჭავჭავაძისთვის ამგვარი ცხოვრების წესი არის მიუღებელი. კიდევ რა არის თათქარიძეობის სენისთვის დამახასიათებელი? რა თქმა უნდა, მოჩვენებითი რწმენა. წეღანაც აღნიშნე, ეკლესიაში სიარული და მარხვის დაცვა არ არის რწმენა. რწმენა უნდა იყოს საქმით აღბეჭდილი. ამავე დროს არ შეიძლება, თუ ჭეშმარიტი მორწმუნე ხარ, ღვთის წინაშე სხვები დააბეზღო და თავი წარმოაჩინო როგორც უცოდველი. სიზმარში, როდესაც ერთშვენიერ დღეს ლუარსაბი სიზმარს ნახულობს, სწორედ ისე იქცევა, როგორც ფარისეველი, სახარებისეული ფარისეველი. ის ძმას აბეზღებს ღვთის წინაშე, რატომ ყავს მას შვილი და რატომ არ ყავს მე? მე ხომ იმაზე უკეთესად ვიქცევი. ჩემი ძმა მარხვასაც არ ღვევს, უკურთხებელი სუფრიდან მიირთმევს და ასე შემდეგ, რამდენიმე ცოდვას ჩამოთვლის ძმისას. ფარისეველისა და მეზვერის იგავი რომ გავეხსენოთ. ფარისეველი და მეზვერე შევიდნენ ეკლესიაში. ფარისეველი წინ წასდგა საკურთხეველთან ახლოს და ღვთის წინაშე ასეთი ლოცვა აღავლინა, რომ მომიტევე, გმადლობ შენ უფალო, რადგან მე არა ვარ ისეთი მატყუარა, ისეთი ცოდვილი, როგორიც არის მებაჟე. ესე იგი, მან საკუთარ ცოდვებზე კი არ დაიწყო ლაპარაკი, არამედ იმაზე სხვა, როგორი ცოდვილი იყო და სხვებთან შედარებით როგორი წმინდა. ხოლო მებაჟე უკან დადგა ეკლესიაში და თავი ჩაღუნა და ძალიან გულშემოსრულად წარმოთქვა ლოცვა, რომ მომიტევე უფალო, მე ჩემი ცოდვებიო. ერთი სიტყვით, სწორედ ეს ლოცვა არის, რა თქმა უნდა, ღვთისთვის მისაღები და არა ისეთი, როგორსაც წარმოთქვამენ ლუარსაბი და მისთანანი. ლუარსაბის ცხოვრება არის ტყუილით ახსავსე. ტყუიან ყველანი, თვითონაც ტყუის, სხვების ტყუიან, ერთმანეთს ატყუებენ და ამ ტყუილს ისე ამბობენ, რომ თვალსაც არ ახამხამებენ. ლუარსაბი არის უსწავლელი. ესეც თათქარიძეობის სენის ერთ-ერთი გამოვლენა არის. ლუარსაბი ფიქრობს, რომ სწავლა არ არის საჭირო, იმიტომ რომ უსწავლელადაც კუჭი მაძღარი აქვს. ჩვენს ახლანდელ ახალგაზრდებს ფერი იმიტომ აქვთ წასული, ფერნაკულები იმიტომ არიან, რომ სწავლა განათლებას არიან გადაყოლილიო. ის ძველ დროს იხსენებს და ამბობს, რომ აი ძველად კაცი ფასობდა იმით, რომ ყავდა კარგი ცხენი და ჰქონდა კარგი თოფი. ილია ჭავჭავაძე თავის პერსონაჟს ესაუბრება და ეუბნება: ჩემო ლუარსაბ, კი ბატონო, გეთანხმები, რომ კარგი ცხენი და კარგი თოფი კარგი ადამიანისთვის, მაგრამ ეს ვაჟკაცობას არ განსაზღვრავს. წინათ კაცი ამშვენებდა ამ თოფსაც და ცხენსაც და ახლა კი პირიქით არისო. რა თქმა უნდა, ილია ჭავჭავაძისთვის სწავლა განათლება იყო უპირველესი გზა იმისათვის, რომ ადამიანს გონების თვალი ახელოდა და აქაც განსხვავდება, როგორც ნახეთ, ლუარსაბის აზრი ამ საკითხზე. ეს ადამიანები, ლუარსაბი და მის გარშემო მყოფნი, გამოირჩევიან ცრუ აქტიურობითა და ცრუ მოძრაობით. მათ სურთ, რომ გარშემო მყოფებს მოაჩვენონ, როგორ დიდ საქმეს აკეთებენ, როგორ შრომობენ მთელი დღის განმავლობაში. ამით განსაკუთრებით გამოირჩევა დარეჯანი, რომელიც ძალიან ადრედგებოდა დილას, მაგრამ მთელ დღეს ისე ატარებდა, რომ რაიმე საქმეს კი არ აკეთებდა. პირიქით, აქეთ-იქით უაზრო დადიოდა, უაზრო ფართიფურთობდა და აწიოკებდა მოსამსახურეებს, მაგრამ ეს მას დიდ საქმედ მიაჩნდა. თუმცა ლუარსაბზე კი ახდენდა შთაბეჭდილებას, მას ეგონა, რომ მისი ცოლი მართლა ძალიან საქმიანი იყო და ღმერთს მადლობდა. წეღან ვახსენეთ, რომ ტყუილი არის, რომ არისო თათქარიძეობის სენის გამომვლენი. რა თქმა უნდა, ტყუილი და ღალატი, უზნეობა. გავეხსენოთ, როგორ დაქორწინდა
ლუარსაბი, როგორ მოტყუებით შერთეს მას ცოლი, აქ ერთი პერსონაჟიც უნდა გავეხსენოთ, სუდკნეინა, რომელიც სწორედ ამგვარი ტყუილით და უზნეობით შოულობს ფულს. Da am gvarat aqs aqobili tskhovreba. An kide gavxsenot is epizodi, rodesac eklesiashi luarsabi dainakhavs pirlad darejans da uarzea rom sheirtos aseti makhinji khali. Mashin darejanis mama Mose gzeladze gverdit gaikhmobs Davids da tsilobs ro daitakhmos. Davidi, რათა მან შემდეგ ლუარსაბის დათანხმება მოახერხოს და თავაზობს ფულს. ჯერ ხუთ თუმანს შეთავაზებს და დავითი უარზეა. ასეთ სიტყვებს ამბობს. ხუთ თუმნად ძმა როგორ გავყიდო, მაგრამ როდესაც ფულს დაუმატებს მოსე და ათ თუმნამდე ავა, მაშინ ის თვალის დაუხამხამებლად გაყიდის. რა თქმა უნდა, ესეც არის მაშინდელი საზოგადოების უზნეობის გამომხატველი. ან კიდევ ერთ ეპიზოდში ლუარსაბი და დარეჯანი ჭორაობენ სხვებზე. სხვათა შორის ჭორაობაც არის თათქარიძეობის სცენის გამომვლენი. ჭორაობენ მეზობლებზე, ნათესავებზე და ლაპარაკობენ ვიღაც ნიკოლოზზე, ბატონზე, რომელსაც თავისი მოახლე შეხვარებია და აი ეს ამბავი თუმე საქვეყნოდ არის ცნობილი და არ არის დამალული. ლუარსაბი და დარეჯანი ფიქრობენ, რომ როგორ შეიძლება ასეთი ამბავი იყოს გამოაშკარავებული. დარეჯანი ამბობს და ლუარსაბიც ეთანხმება, ორივენი ფაქტობრივად ერთი აზრისანი არიან, რომ ადამიანი ხორციელია. რა თქმა უნდა, მსგავსი ცოდვები ძველებსაც ექნებოდათ, მაგრამ თავარი ის არის, რომ ძველად ეს ყოველივე იყო დამალული. ესე იგი, მათი წარმოდგენა როგორია ზნეობაზე და ზნეობასა და უზნეობაზე, რომ შეიძლება ადამიანი უზნეო იყოს, ოღონ ამის შესახებ არავინ არ უნდა იცოდეს. Da ეს მისაღები არის მათთვის. აი ესეთი დამოკიდებულება აქვთ მათ ზნეობასთან, რაც რა თქმა უნდა არ არის მისაღები ჯამრთელი საზოგადოებისათვის. ილია ჭავჭავაძე ამ ოჯახს უშვილოდ ტოვებს. მთავარი საფიქრალი და საოცნებო ლუარსაბისთვის არის შვილის სკოლა. ხომ შეიძლებოდა, რომ ამ ოჯახისთვის წერას მიეცა შვილი და შემდეგ ის შვილი აღზრდილიყო ძალიან კარგი და სახელოვანი. ხომ გვაქვს ცხოვრებაშიც ასეთი შემთხვევა, როდესაც თქვათ ესეთი ცუდი ოჯახიდან კარგი შვილი გაიზრდება, ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილი ჯობდეს მამასა, ხომ არის ანდაზა კიდევაც. მაგრამ ილია ასე არ მოიქცა, რადგან მან ამ უშვილობასაც გარკვეული აზრი მიანიჭა. ილია ჭავჭავაძის აზრით ასეთი ცხოვრების წესი არის მიუღებელი, ასეთი ცხოვრების წესი არის უნაყოფო. როგორც აკაკი ბაქრაძემ აღნიშნა, ეს არის არაფრობა, არაფრობის უარყოფა. ასე დაარქვა აკაკი ბაქრაძემ თავის შესანიშნავ წერილს, ასეთი სათაური დაარქვა. ილია ჭავჭავაძის აზრი სწორედ ეს არის, რომ საქართველომ, ქართველებმა, ქართულმა საზოგადოებმა უნდა იცხოვროს ისე, როგორც საჭიროა, უნდა იმოძრაოს, მისი ცხოვრება უნდა იყოს ნაყოფის გამომცემელი და მხოლოდ მაშინ აქ აზრი ნებისმიერ მოქმედებას ადამიანისას. ხოლო ლუარსაბისეული ცხოვრების წესი, როგორც აღვნიშნეთ, არის უნაყოფობა. თათქარიძეობა არის სენი, რომლისგანაც საზოგადოება აუცილებლად უნდა განკურნებულიყო. და ზემოთაც აღნიშნე, რომ თათქარიძეობა არ არის ჩავლილი პრობლემა. ის ყოველ დროში აქტუალურია, ამიტომ ამ ნაწარმოებმა, რა თქმა უნდა დაგვაფიქროს საკუთარი ცხოვრების წესზეც. გმადლობთ ყურადღებისათვის.